Sagama Fidovis, Stanam Gzauria, me jurnalisti, Maria Mulhutashvili var da dghis mtavar temebs gagatsnabt. Khalta ekonomikuri, politikuri da socialuri miqtsevebis aghnishnis globaluri dghesasstauli qoveli tslis 8 marts aghinishneba. Rogorc tsnobilia, pirlvelad es dghe 1909 tslis 28 februals Amerikis Socialisturma partiam aghnishna. Sakartveloshi ki khalta mozdraobebi pirlveli respublikis dros gaaktivurda. Rodesats kartvelma feministebma khvamagla daiqes saubari problemebis shesakheb da tanastorobis motkhovna ghia da sazogadot da ფიქსირეს. Დღეს ქალთა საერთაშორისო დღის მნიშვნელობა თელაველებმა ახალ ამბებთან შეაფასეს და ყველა ქალს ჯანმრთელობა და წარმატებული ცხოვრება უსურვეს. Ჩვეულებრივი დღე არის, ქალბატონო, არაფერი სიახლე არ არსებობს. ხანდახან იგრძნობა, რომ ქალს უფრო ნაკლები უფლება აქვს ვიდრე მამაკაცს. ფიქრობ მეტნაკლებად, ანუ უფრო ძლიერი ადამიანი გაიტანს ალბათ თავისას ქალს გულისხმობ, მაგრამ ზოგადად ქალი უფრო მეტად ძლიერია ვიდრე მამაკაცს. Dres, ce-mi staram și omul tău, ce-o hotăbi? Dres, cargat de aici, o? Da, e cuvidat, ce-i gerovit. Mi-e arăun, arăun, ce-a greșit. Și mi-e dorul, mi-e țarul, ce-a greu, arăun. Mi-e arăun, nici nu, mi-e dorul, care e gogo. Zaparia, e gă. Ravici, arăun, privilegie, sargoazele, zaba. Socialura dauțului mokalakhebis, sazogadoebriv samushaoebs da sakmebis mashtaburi programa pirveli martidan amokmeda. Rogorc kakhetis socialuri momsakhurebis agendoshi atskhadeben dgheis mdgomareobit programashi chartvis msurvel mokalakheta raodenoba sagrznoblad magalia. Am etapze kakhetis mashtabit da sakmebis programis pargleshi 14282 vakansia gamotskhadebuli. Dges socialura dauțulma mokalakhebma aghnishnuli programis mnishneloba akhal ambebtan sheaphases. Matitkmit siakhle misasalmebelia, tumtsa sa interesua, da sa kmen buli mokalake ebis khelpasi ramdeni larit gani sa zgruba. Respondent ebis natil maki socialuri dakhmar ebis tahis gazrda isurba. Vishe udria da sa kmen bis programi cargebloba amas chueni si ujeti dan shei dropt. Socialura dauțului mokalakhebis, sazogadoebriv samushaoebs da sakmebis mashtaburi programa pirveli martidan amokmeda. Aghnishnuli programis phaglebshi am etapze 14382 vakansia gantavsebuli. Rogorc kakhetis socialuri momsakhurebis agentos samkhareo tsentris uprosis moadgile Teona Khaldani akhal ambebtan atskhadebs, dgheis mdgomareobit programashi chartvis msurvel mokalakheta raodenoba sagrznoblad magalia. Am programishtvis samizne jgupi aris ის სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომელთა სარეიტინგო ქულ არის 100.000-მდე და ოჯახის შემადგენლობაში შედის 2-ან მეტი შრომის უნარიანი წევრი. Ამ ოჯახებს დასაქმების შემთხვევაში შეუნარჩუნდებათ 4 წლის განმავლობაში სოციალური შემწეობა, ანუ მათ მიეცემათ პროგრამაში ბრონი და აღარ მოხდება ასეთი ოჯახების გადამოწმება. Ეს ოჯახები საარსებო შემწეობასთან ერთად მიიღებენ საზოგადოებრივ სამუშაოში ჩართვის შემთხვევაში 300 ლარიან დახმარებას. Რას ფიქრობენ თავად სოციალურად დაუცველი მოქალაქეები საზოგადოებრივ სამუშაოზე დასაქმების პროგრამის შესახებ? მათი განცხადებით აღნიშნული პროგრამის ამოქმედებას მიესალმებიან, თუმცა მათი თქმით მნიშვნელოვანია დასაქმების პროგრამის ფარგლებში საშუალო ხელფასი რამდენი ლარით განისაზღვრება. სოციალურ დაუცველების ნაწილმაკი განაცხადა, რომ ბოლო პერიოდში პროდუქტების ფასმა იმდენად მოიმატა, რომ მოქალაქე, რომელიც შრომის უნარვა მათთვის სოციალური დახმარების თანხა გაიზარდოს. Ხელფასები არ არის ის, რომ ჩვენ თვიდან თვემდე სოციალურად დაუცველებმა ცვლებს გვეყოს. Ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი არის, რომელიც არის ქირით, ძალიან ბევრი არის ინვალიდი სოციალურად დაუცველი და ჩვენ ეს სოციალური დახმარებები რომ არ გქონდეს, ჩვენ ის ხელფასი რაც გვაქვს და რასაც გამოვიმუშავებთ, ის თვიდან თვემდე არასოდეს არ გვეყოფა. რო არ მიჭირდეს 78 წლისა, რა ქვიჯდებოდი? არავინ, მარტო ვარ პენსიონერი ვარ, სოციალურად დაუცველი ვარ. 4-5 წლის 50 ლარს ვიღებდი დახმარებას, ისიც მომიხსნეს. 8 წელია თელავში ვარ. მოქალაქეები, რომლებიც არ არიან სოციალურად დაუცველები, რას ფიქრობენ 1 მარტს ამოქმედებული დასაქმების პროგრამის შესახებ? თელაველების თქმით, მნიშვნელოვანია ქვეყანაში სოციალურად დაუცველი მოქალაქეების რაოდენობა იკლოს და სახელმწიფოს ხელშეწყობით მათი საჭიროებების დაკმაყოფილება მოხდეს. Ის ყოფნი, ის დახმარება მერე. Და მისცე სამსახურები, შესაბამისი სამსახურები, რა თქმა უნდა. არა, კი, არ უნდა მოუხსნა. არიან ოჯახები, რომელსაც რო ის არის ჯანმრთელობა არ უწყობთ ხელსა. Და პლუს კიდე აი მაგალითად მე ხო ჯერ პირველ რიგში ჯანმრთელობა არ მიწოდოს, მერე რა რომ არ ვარ მწოლიარე და
ფეხზე დამდივარ, ხო? Problema მაქვს, რომ ითხრან წამოდი იმუშავე, ხო? Ვერსად ვერ ვიმუშავებ, იმიტომ რომ სახლში კიდევ, ხო, ოჯახში კიდევ 28 წლის შვილი მყავს, უნარ შეზღუდული, ეპილეფსით დაავადებული და პლუს კიდევ ჩემი ქმარიც ხშირად ავადობს. Cargie magram, mi-a vinsat suhonia, mi-a bă, verdavit, vera, uhed, vera, mi-a bă, uhed, mi-a bă. Record social, uri, m-am sahure, bisa, agent, oși, ați hadeben, da, sa, mi-a bis programa și chartuis, surul, tara, udenu, bă, driti, tre, imateps, tumca. Sabolo, dram, deni, social, da, uco, el, da, sa, mi-a bă, nici nu-i program, ispagleb și ametap, ze, ucnobia. Raspic Robin, telovelebi guitsavs tu ara pirba de infecții scanda unda batarot tu ara is. Adgilobriobis azri aghdishnul sakitan dakavshirebit ara ertkvarobania. Mati natsilis tkmit amet abze nighbis darebis saqiroeba agar arsebobs radgan infekcia mis sustda da momavalshi rodesats upro tbili amindebi gamova pirba de mat did diskomfort sheuknis. Respondentebis natsilma ki ganatskhada rom sanam infekcia iarsebebs mishelovania qela mokhalakem socialuri pasukhsgebloba gaiazros da izrunos rogorc sakutar asebe garsh Ai tu unde ai scutat și mi-ai divert, ca în halhi, în magazin și eu, mă uda, mi-i digeba viața acasă. Mie, arat cu ili, at cu ili. Dușen, argeșinie, memeșinie. Auzile, vreau să mă uit, imitam, nu ești prusă și ne. Da, clap, ir da, prieteni, și ce-a gurte, basta, este șorițo, gamciura, basta, cartelul ăsta, la visopisis, coordinatori, Ana Bacica, Șulia, Ana Mogesal, Mebit, Kesmit, Cemihma. Da, uite, ca sau barbi, roli și ghilot sau truamarț. Mai dubă, când ghilot sau? Să ai terost hovrom, tu și vest umris magaz oros. Ana Rasak mi-a înopsat să am taură pe organizație să ai tășori să gamci roli bate la vis municipalitate, is magalițiră, mă ucat ma urepels. Cam merge, bă, chiar dacă haldi din madloba, dar am să fie da interesat. Ana, tu și ai zlebat, tot ah, mama, la rom visau, bro, da, hlos, i-a tu și ai zlebat elefantan. Ki, te-ai făcut, ჩვენი ორგანიზაცია საქართველოში და რეგიონებში ძირითადად მუშაობს საჯარო ფინანსების შესწავლაზე, შესყიდვების გამჭვირვალობაზე. ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ასევე პარლამენტში, საპარლამენტო საქმიანობის ზედამხედველობაზე და კონტროლზე და მუშაობთ მუნიციპალიტეტებში შესყიდვების და ასე ვთქვათ ფინანსების და აი საჯარო ფინანსების კონტროლზე. ჩვენ ასევე გვაქვს სამოქალაქო საბჭოები სოფლებში, ეს არის ადგილობრივი მცხოვრებლების scan შემდგარი ასე ვთქვათ ჯგუფები რომლებთანაც ერთად ჩვენ მუშაობთ მუნიციპალიტეტებში ისინი გვეხმარებიან სხვადასხვა პრობლემების იდენტიფიცირებაში რომლებიც სოფლებში არის ან ქალაქებში ეს იქნება ინფრასტრუქტურული თუ სხვა ტიპის პროექტები და ჩვენ შემდეგ მათ ვეხმარებით რომ მუნიციპალიტეტმა და საკრებულო მაქსიმალურად მოახდინონ ამ პრობლემების ასახვა და მოგვარება მიმდინარე წლის ან მომავალი დასაგეგმი წლის ბიუჯეტში ასე რომ ეს ძალიან აქტიურად მიდის თანამშრომლობა და ეხაც დაგეგმილი გვაქვს ძალიან ბევრი შეხვედრები კახეთის ყველა მუნიციპალიტეტში, ყუთითმის ასე ვთქვათ ყველა ქალაქში და სოფელში გვაქვს ჩვენ ეს საბჭოები და საკმაოდ აქტიურად ვაპირებთ რომ ვიმუშაოთ მთელი წლის განმავლობაში. Კეთილი, ანა, თქვენი ორგანიზაცია როგორც აღნიშნეთ მოქალაქეებისა და ადგილობრივი ხელისუფლების კომუნიკაციას უწყობს ხელს. Მოქალაქეთა ჩართულობას ადგილობრივ საკითხებში. Საინტერესოა, რამდენად ინფორმირებულები არიან სოფლის მაცხოვრებლები სოფელში არსებულ განსახორციელებენ ან მიმდინარე პროექტებზე. Ვერ გეტყვით რომ ინფორმირებულები არიან, ძირითადად განსახორციელებელი პროექტების შესახებ ისინი იგებენ ხოლმე მაშინ, როცა შეხვედრები აქვთ ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენელთან. Ძირითადად ეს შეხვედრები ხდება ხოლმე მაშინ, როდესაც მაგალითად სოფლის მხარდაჭერის პროგრამა უნდა დაიწყოს და ამ დროს მერიებს ვალდებულება აქვთ რომ სოფლის კრებები, დასახლების საერთო კრება, ანუ სრული სახით დასახლების საერთო კრება არ ტარდება, მაგრამ აი ფორმალური სახით დასახლების
მოსახლეობის საერთო კრება ტარდება, სადაც ხვდებიან მოსახლეობას და ეუბნებიან, რომ აი ეს არის სოფლის მხარდაჭერის ბიუჯეტი და აი ამ ფარგლებში ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ რაღაცა სკვერი ან პატარა მინი სტადიონი, ნუ და მინიმალურ თანხაზე ლაპარაკი. Თუმცა მაშინ, როდესაც ბიუჯეტი უნდა დაიგეგმოს ან პრიორიტეტების დოკუმენტი უნდა შედგეს და განისაზღვროს სოფლის მოსახლეობას ან ქალაქის თემის მოსახლეობას, რა საჭიროებები აქვს, მაშინ ეს შეხვედრები თითქმის არ მიმდინარეობს და არ ხდება. Ანუ როგორც წესი, წინა წლის ფაქტების მიხედვით იგეგმება შემდეგი წლის ბიუჯეტი. ძირითადად ნაკლებად ფლობენ ინფორმაციას მათ, ასე ვთქვათ, თემში მიმდინარე პროექტების შესახებ. Ось фактом იგებენ, ასე ვთქვათ, როცა რაღაც უკვე ეკეთება, დაიწყება. Ან ამის მიზეზი თქვენი აზრით რა არის? ჩემი აზრით, პირველ რიგში ეს არის აუცილებლად მუნიციპალიტეტის მერიის ასევე საკრებულოს პასუხისგებლობა. ისინი აუცილებლად უნდა იყენებდნენ ჩართულობის სხვადასხვა ფორმებს და მოქალაქეებს აცნობდნენ და პირველ რიგში მათ უნდა ეკითხებოდნენ, იმიტომ რომ უფრო ადვილია ბიუჯეტის დაგეგმა, როცა ეკითხები შენ მოქალაქეებს, რომ რა გჭირდება პირველ რიგში, რა გავაკეთო და ვალდებულებაც აქვთ, რომ პრიორიტეტების დოკუმენტი დაგეგმონ მოქალაქეების საჭიროებებიდან გამომდინარე, სამწუხაროდ ამას არ აკეთებენ. Da, ეს არის მათი პასუხისგებლობა პირველ რიგში, რომ ადამიანებს არ აქვთ ინფორმაცია და შესაბამისად არც ჩართულები არ არიან. Და ეს იწვევს იმას, რომ მოსახლეობასაც აღარ აქვს ინტერესი და მოსახლეობამაც არის, მოსახლეობამ ხომ არ იცის რაღაცა რა ვადებში იგეგმება ბიუჯეტი, რა ვადებში დგება კონკრეტული დოკუმენტი, რა ვადებში უნდა მიაწოდოს, ჩვენ ხომ ვერ ვუთხოთ ადამიანებს ხო, რომ მოწყდნენ თავიანთ საქმეს და ამ საქმიანობით დაკავდნენ. ამიტომ მათი აქტიურობაა საჭირო მუნიციპალიტეტის მერიის შესაბამისი სამსახურების, რომ ეს პროცესი გახადონ, რაც შეიძლება ცოცხალი და რაც შეიძლება მოქალაქეებით, ასე ვთქვათ, დაკომპლექტებული იყოს მათი ყოველ აი ეს განსაკუთრებით ის პერიოდი, როცა ისინი ბიუჯეტზე მუშაობენ. გასაგებია. ანა, საინტერესო ადგილობრივი ხელისუფლებისა და მოქალაქეების პრიორიტეტები თუ ემთხვევა ერთმანეთს, რომ გითხრათ. თქვენი დაკვირვებით, რა თქმა უნდა. იცით როგორ არის სიმართლე, რომ ვთქვათ, დიდ პროექტებს მუნიციპალიტეტები სამწუხაროდ თავიანთი მწირი ბიუჯეტიდან გამომდინარე ვერ აკეთებენ. ხშირად არ ემთხვევა, იმიტომ რომ უბრალოდ როგორც წესი ყოველწლად ხდება ხოლმე ის, რომ მაგალითად კონკრეტულ თემს აქვს სერიოზული წყლის პრობლემა, მაგრამ იმიტომ რომ მუნიციპალიტეტს შესაბამისი ბიუჯეტი არ აქვს, ვერ კეთდება და შეიძლება გაკეთდეს ერთი რაღაცა კონკრეტული გზა. როგორც წესი არ ემთხვევა ხოლმე ეს ფინანსური, ასე ვთქვათ, სიმწირიდანაც გამომდინარეობს და იქიდანაც გამომდინარეობს, რომ ისინი ძირითადად არ ელაპარაკებიან თავიანთ მოსახლეობას და არ ეკითხებიან საკუთარი პრობლემების შესახებ. ნაწილობრივ კი გვიპასუხეთ, მაგრამ თუ გასაუბრები ხართ მოსახლეობას გარდა შეთავაზებული პროექტებისა, რისი მოგვარება სურთ? უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, სოფლებში ხშირად ასახელებენ საკანალიზაციო სისტემების გაუმართაობის პრობლემას, შემდეგ მოსდევს სასმელი წყლის ხარისხიანი მიწოდება და საგზაო ინფრასტრუქტურის პრობლემა. Სოფლის მხარდაჭერის გარდა მაგისა, ძალიან აი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში აქტიურად ტარდება საერთო კრებები. წინა წელთან შედარებით სოფლების ბიუჯეტი გაზრდილია ადგილობრივი თვითმმართველობის თანამონაწილეობით, თუმცა არ არის საკმარისი. როგორ უნდა გადაჭრას მოსახლეობამ აღნიშნული პრობლემა, ანა? იცით, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, გარდა მაგისა, სოფლებში საკმაოდ ესე აქტიურად დგას ამბულატორიების მოწყობის პრობლემა. ეს აი პირველად ჯანდაცვის მაცხება, ეს არის ამბულატორიების მოწესრიგება, იმიტომ რომ მათ ძალიან უჭირთ განსაკუთრებით მოხუცებს, ძალიან უჭირთ დაუშვათ ცენტრში მისვლა ოჯახის ექიმთან და ეს საკმაოდ ცერია. ძალიან ბევრ სოფელში აი ამ პრობლემას აყენებენ. სხვადასხვა სოფელში სხვადასხვა პრობლემაა. აი მაგალითად იორმუღანლოში გვაქვს ხიდის პრობლემა, რომელიც ძალიან დიდ საფრთხეს ქმნის. ასე ადგილობრივები იძახიან, რომ ეს ხიდი თუ მალე არ შეკეთდა, ანუ სოფელთან დამაკავშირებელი ხიდი, შეიძლება ძალიან ცუდი შედეგები გამოიწვიოს. ასევე უნდათ რომ დამატებითი ბაღი აშენდეს, იმიტომ რომ ის ერთი ბაღი, რომელიც აქვთ, აღარ, ანუ ძალიან გადავსებულია და აღარ აკმაყოფილებს, ასე ვთქვათ, არც ბავშვებს და არც მათ საჭიროებებს. სხვადასხვა სოფელში არის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პრობლემა და მოთხოვნა. წყალი, გარეგანათება, ადგილობრივი გზების მოწესრიგება და ძალიან აქტუალური ასევე და ძალიან უნდათ რომ რაღაცა გარკვეული საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები იყოს მოწყობილი ახალგაზრდებისთვის, ხო, რომლებიც აი ძირითადად მიდიან სოფლებიდან და არ უნდათ და აი ძალიან ისეთი მოთხოვნა არის ხოლმე სოფელში, რომ ესეთი ადგილები რაღაცა მინიმალურ დონეზე მოწყობილი მაინც იყოს. და მეორე შეკითხვა ამასთან ერთად რაღაც მკითხეთ და თუ შეიძლება რომ გამიმეოროთ. მეორე კითხვას მეკითხებით? ხო.
anu gimeorat kitkhvas tu gasaubrebi khart mosakhleobas garda shetavazebuli proektebis a risi magvareba surt tken ხო, anu, ai, na, ისიც თქვენად ილაპარაკეთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამაზე, მაგრამ ეს ბიუჯეტი ისეთი მწირია, აი მაგალითად ეს არის გათვლილი, anu თანხარის გათვლილი მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით, ხო, anu შესაბამისად რომელ სოფელში ცოტა მოსახლე ცხოვრობს, იქ შედარებით მწირი არის ბიუჯეტი გამოყოფილი და თქვენ იცით დღეს ახლა ფასები ყველაფერზე გაზრდილია, შესაბამისად ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც და ეს მწირი ბიუჯეტი უმეტესწილად არ ყოფნის. შეიძლება ითქვას რომ რაღაც როცა კეთდება სანახეროდაც კეთდება, ხო? აი მაგალითად, იყო ესეთი შემთხვევა ყალის მუნიციპალიტეტში, სოფელ ზინობიანში, სადაც სოფლის მხარდაჭერის პროგრამით გამოიყო თავდაპირველად 6000 ლარი, მერე შემდეგ კიდე 6000 ლარი დაემატა, რომ მოწყობილიყო სოფელში მინი სტადიონი. თუმცა ამ თანხით გაკეთდა მხოლოდ ის, რომ ის ადგილი, სადაც სტადიონი უნდა მოწყობილიყო, გასუფთავდა მხოლოდ, ღობე შეკეთდა და იქ, ნუ, არც სტადიონი არის, არც სკამები არის, არც განათება არის და ასე შემდეგ. Anu, ეს იმის სამ არში ვერ შეძლო მუნიციპალიტეტმა რომ თანხა დაემატებინა, იმიტომ რომ იმას არ ჰქონდა ბიუჯეტში ეს გაწერილი. მოგეხსენებათ რომ ბიუჯეტი არის დამტკიცებული, ასე ვთქვათ, დეკემბერში და ეს სოფლის მხარდაჭერის პროგრამები აი ხა გაზაფხულზე მიდის. ვერ დაამატა მუნიციპალიტეტმა ფული და შესაბამისად, anu, ის თანხა შეიძლება ითქვას რომ ასე ვთქვათ, დაიკარგა, იმიტომ რომ ვერ გაკეთდა ის, რაც დაიგეგმა. აი თვითონ რა ახალგაზრდულ საჭიროებებზე საუბრობენ სოფლებში ახალგაზრდები რა სჭირდებათ თქვენ როცა ესაუბრებით რა სითხოვენ ძირითადად ანა ძირითადად როგორც უკვე აღნიშნე ითხოვენ გარკვეული თავშეყრის ადგილებს სადაც ახალგაზრდები საღამო იქნება თუ დღის რაღაცა მონაკვეთი ერთად შეიკრიბებიან და ერთმანეთს დაელაპარაკებიან და აზრებს გაუზიარებენ ასევე აი ახალგაზრდა მშობლებს აქვთ ძალიან სერიოზული პრობლემა თუნდაც ის რომ ბავშვები შეუძლიათ წაიყვანონ მხოლოდ ბახში და მათთვის არ არის ხელმისაწვდომი სივრცე სადაც შეიძლება რომ თანატოლებთან ერთად ბავშვები შეწაიყვანონ და სოფლებში ძირითადად ძალიან განიცდიან საერთოდ პრობლემას, რომელიც ახალგაზრდებს ეხება და ეს არის მიგრაციის პრობლემა. ისინი ამბობენ, რომ ახალგაზრდები უბრალოდ აღარ ჩერდებიან, იმიტომ რომ მათთვის არაფერი არ არის, ხო? არ არის არც კულტურული ღონისძიებები, არც შემეცნებითი ღონისძიებები, ანუ არანაირი ღონისძიება, რაც ახალგაზრდებს დაამაგრებს, ასე ვთქვა. და ისინი ითხოვენ, რომ ეს ყველაფერი მაგალითად რაღაცა ქალაქში, აი მაგალითად პატარა ქალაქში იყოს კინო ან თეატრი, ხო? აი თელავში მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ კარგი იქნება თუ ექნებათ კინოთეატრი, ისინი აქ აუცილებლად ივლიან და ეს ახალგაზრდებისთვის იქნება ძალიან კარგი დაჯგუფების და ასე ვთქვათ, კარგი შეკრების ადგილი. სხვადასხვა ტიპის მოთხოვნილებები აქვთ სხვადასხვა სოფელში. იქიდან გამომდინარე, იქ რამდენი ახალგაზრდა ცხოვრობს. გასაკეთებ. აი თქვენი ორგანიზაციის სამომავლო გეგმებზეც რომ გითხრათ ანა თუ შეიძლება. აღონისძიებებს გაატარებთ, დიახ? ხო, რა ამ ჩართულობის კუთხით ჩვენ აი ახლა მარტის თვეში დავიწყეთ უკვე გასვლები, რაც ცოტა ეს პანდემია, ასე ვთქვათ, ცოტა შენელდა სხვადასხვა სოფელში, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით ჩვენ დავდივართ და ვაგროვებთ ამ პრობლემებს და ამ მოქალაქეებთან ერთად შემდეგ მივდივართ მერიაში და საკრებულოში და ვცდილობთ რომ ეს პრობლემები მოვაგვაროთ. ყოველ შემთხვევაში მომავალწლის ბიუჯეტში მაინც იყოს გათვალისწინებული. ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ესე კონკრეტული პროექტი, რამე რაღაც ახალგაზრდული, ახალგაზრდების გაძლიერების, ან ქალთა გაძლიერების, რაღაცა კონკრეტული ჯგუფებისთვის პროექტების სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს, თუმცა აი ვცდილობთ რომ აი ამ სამოქალაქო საბჭოების პროექტში რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩავრთოთ, განურჩევლად ასაკისა და განურჩევლად ასე ვთქვათ ყველაფრისა, იმიტომ რომ ის პრობლემები, რასაც ჩვენ ვმუშაობთ, ყველას ეხება. დიდსაც და პატარასაც. ჩვენ გვინდა რომ ეხა მაგალითად დაახლოებით 8 სოფელი უკვე შერჩეული გვაქვს, სადაც წავალთ და აი ამ პრობლემებს შევკრებთ და შემდეგ ვიმუშავებთ მერიებთან და ასე ვთქვათ გვინდა რომ აი კახეთის ყველა მუნიციპალიტეტში ასე ვთქვათ უფრო მეტი სამოქალაქო საბჭო გავაკეთოთ, მეტი ადამიანის ჩართულობით და მეტ სოფელს და მეტ თემს დავეხმაროთ, რომ თუნდაც ძალიან ელემენტარული პრობლემა მოუგვაროთ. აი ანა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან რამდენად არის თქვენს მიმართ თანამშრომლობის მზაობა? იცით როგორ რა, ჩვენ ახლა ეს ახალი საბჭოები გავაკეთეთ, მე დაახლოებით 5 თვე არის რაც ვმუშაობ თელავში.
Da, ჯერჯერობით ველოდებით, ასე ვთქვათ, ჩვენ წერილები გაგზავნილი გვაქვს და ჯერჯერობით ველოდებით პასუხებს, ანუ ცოტა მოგვიანებით მეცოდინება შედეგები და ცოტა მოგვიანებით მეცოდინება, ასე ვთქვათ, პასუხები თუ როგორ მოდიან ისინი ჩვენთან თანამშრომლობაზე. ჯერჯერობით ჩვენი ურთიერთობის ფორმები გამოიხატება, ასე ვთქვათ, საჯარო ინფორმაციის გამოგზავნით, ამ კუთხით ძალიან კარგად თანამშრომლობენ თითქმის ყოველთვის, როცა ჩვენ ვითხოვთ რაღაცა კონკრეტულ საკითხზე საჯარო ინფორმაციას, ისინი თითქმის უმეტესწილად ვადების დარღვევის გარეშე პასუხობენ. ამ მხრივ გვაქვს კარგი გამოცდილება. თუმცა აი ამ მხრივ, რაც ეხება უკვე ბიუჯეტში სხვადასხვა სოფლის ქალაქის პრობლემების ასახვას, ჯერჯერობით წერილობით კომუნიკაციის, ასე ვთქვათ, დონეზე ვართ და ნახოთ რა შედეგები გვექნება. აი ჩვენ დაახლოებით წლის ბოლოს უკვე გვეცოდინება, აი რამდენ სოფელში რა გავაკეთეთ ჩვენი დახმარებით. რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტმა უნდა გააკეთოს, მაგრამ ჩვენი დახმარებით და ჩვენი ადვოკატირებით რა მოახერხეთ, ეს ცოტა გვიან გვეცოდინება. Da, bolos shevajamot. Soplis saerto krebebze adgilobrivi titmartvelobis zarmomadgenlebs magalitad atsuliani soplidan daakhloobit 10% xteba. Ra unda sheitsvalos rom mokhalaketa chartuloba adgilobrivi titmartvelobis khorebashi gaizardos. ეს არ პირველ რიგში ის უნდა შეიცვალოს, რომ მოქალაქეებთან შეხვედრა არ უნდა ხდებოდეს წელიწადში ერთხელ, ან არ უნდა ხდებოდეს მხოლოდ საარჩევნო ციკლის განმავლობაში. ეს აუცილებლად უნდა შეიცვალოს. მუნიციპალიტეტებმა და უნდა მიაჩვიონ მოსახლეობამ, რომ მათ შეხვდებიან და აზრს კითხავენ მაშინ, როდესაც მათი ქალაქის, მათი თემის ბიუჯეტი იგეგმება. და მივლენ და ეტყვიან, რომ დაუშვათ, ჩვენ წელს გვაქვს 15 მილიონი და აი ამ 15 მილიონში ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ეს და შესთავაზონ სხვადასხვა საკითხები. შემდეგ მოისმინონ მათი პოზიციები და შეამციროთ ან გაზარდონ სხვადასხვა ხარჯები. ეს უნდა იყოს რუტინული პროცესი. ეს არ შეიძლება, რომ მაშინ, როდესაც რაღაცა პროგრამა მაქვს, იგივე სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, რომელსაც სამინისტრო რეგიონალური განვითარების სამინისტრო აფინანსებს და ვალდებული ვარ, ეს ავალდებულებს ეს პროგრამა, ანუ სხვანაირად ვერ გამოაცხადებს, ხო, იმას, რა ქვია, ტენდერს. ავალდებულებს, ანუ ეს ვალდებულება არ უნდა იყოს შენ მოქალაქესთან შეხვედრა. ეს უნდა იყოს რუტინული პროცესი და მთელი საბიუჯეტო ციკლის განმავლობაში უნდა მიმდინარეობდეს. აი მარტიდან ვალდებულები არიან მაგალითად, რომ პრიორიტეტების დოკუმენტი შედგენა დაიწყონ. ეს არის დოკუმენტი, რომელიც ერთვის ბიუჯეტს, ხო, რომელსაც ჩვენ საკრებულო ამტკიცებს. აი ამ პერიოდიდან რუტინულად უნდა იარონ სოფლებში, უნდა იარონ ქალაქებში და უნდა ადამიანების პრობლემების იდენტიფიცირება მოახდინონ თვითონ. და როდესაც მოსახლეობა დაინახავს, რომ მათი ადგილობრივი ხელისუფლება არის ამ დონეზე დაინტერესებული და მათი აზრი არის ამ მათთვის ამ დონეზე მნიშვნელოვანი, ისინი შემდეგ თავადაც, ასე ვთქვათ, უკავშირს აუცილებლად მისცემენ. ამიტომ აუცილებელია, რომ ეს არ იყოს რაღაცა საარჩევნო ციკლის ან რაღაცა პროგრამისთვის დაგეგმილი შეხვედრები. ეს უნდა იყოს ძალიან, ასე ვთქვათ, მიზანმიმართული, ეს უნდა იყოს ძალიან ხშირი, გაწერილი და სწორი, ან და უკავშირი მოსახლეობისგან აუცილებლად ექნებათ. ანა, დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე დაგემშვიდობები. წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის. ახალი ამბების ეთერში ახლა რეკლამის დროა, რომლის დასრულების შემდეგ პირდაპირ ეთერში რუბრიკით პასუხობს ექიმი დაუბრუნდებით. მაყურებლის კითხვებს ინფექციონისტი შოთა რაინაული უპასუხებს, დაგველოდეთ. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით გთავაზობთ რუბრიკას „პასუხობს ექიმი“. მოსახლეობის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში კვალიფიციური მეტპერსონალი უპასუხებს. ყოველ დღე 19 საათსა და 30 წუთზე გვიყურეთ ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით ეთერში რეგიონულმა უწყებელთა ალიანსი ადგილობრივი ტელევიზიების ჩართულობით ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით გთავაზობთ გადაცემას „პასუხობს ექიმი“. მოსახლეობის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში სამედიცინო სფეროს კვალიფიციური წარმომადგენელი პასუხობს. გადაცემაში ექიმების და ეპიდემიოლოგების ჩართულობას დემილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო და საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტი უზრუნველყოფს. თქვენი კითხვები შეგიძლიათ დარეკოთ გადაცემის მსვლელობისას ნომერზე 03
Magistralmebit, Gidevertel, am Zalian Karg programa și Mocovi Satis, ubral de asta și Gidevertel, Zalian Orisit, cu Tmindarul Tango, Magamo Uhato, Ucrainel Gmir, Ers, Ozamerti sau Gonis Pașis, Tan Solași, Tan Meore, Gide Kalbatonest, Kven, Kvelas, Tan Soplio și Gansa Gutsevit, Ucrainis, Kartvel, Kalbatonest, Mindam Mogilucot, Kvelandel 3, Tan Gisurod. Se parolit sa sa schoreba. Trevandel dre zogadat, es bolu trebi, gansa cu trebit. Axanișna vei emitrom, colo pericada pare, aiam omba, aiam situația, mraz, Ucraina și mim din areops, es dominireps, absolut urat colo perze, dominireps, adamianis psihologia ze, dominireps, cevaze, dominireps, cu acne pșori surtier tobaze, colo perze dominireps, da. Scotășoare sau un ștaru dominire, să se infecție, bis gaucele base, se sarari, ahali, ahali, da, e sarari, se hla, mocenili, se arată, snobiliero, ne bis mieri stresul situației, și adamienis organismul, sota upro activura ticceva, da, sota upro na calebataris, se hceva, de scotășoare infecție, bis mimar. Mevergeot, cât ram din ati mușava, am factorma, trevandeli virusis, cinahudec, magram gargoyula te sheinishneba, tuntsa unda aghnishnot ro mimartvianobam mishnonovlat iklo, adamianebi mivechviet am virusis arsebobas, subuki mimdinareoba gatsilebit metia da soret amitom naklebat gha khdeba aghritsva am daavadebis. Amitom statistika rats dges ikneba naklebat sartsmunua, es arasakhavs srulat im raodenobas rats mosakhleobashi realurat aris. Magram fakti ertia ro Aramato Zogadot Raudenova și Mcirebuli, Aramet Madlubach Merz, Sigdilianova, da, Mzimet Mindinari și Mthobia și Mcirebuli. Asta e realul, văd că e vandeli realul. Asta e sujet, e cavac, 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 e Me infecționist var, da ara marto țoave și întrăiu să aramet post-covidur, covidi și întrăiu, dar cel mol nepsat zalian activ urat va gurdebi, da vat coprom aratul da garga, aramet actualul baiam pirbadem, da ce stau să zisit ca ți le bitu prometa ce e zina, mi vom vă procucea și ghia si uțe și tavi supal are moși, Gaisa are și auțilebilia pirbadi stareba, aramet, ca ai toali si intro, ci dro, dahurul si uțe și auțilebilia e simitoro, ți na gada ce mașe, cu mudmio, tu ime ore prom. Covid era ca un dom subugat mi din aro de stoi psac maud uțnaur, uțnaur cartul, sau ce aveți, realul dar să bun, ta va de beps, ta acens, sac maud, are să se amănut, mim din are scoada scoas ahis problema s-a romelit s-a cum au dit hans ceva me piradat magalitat mama s-a ce gerobit marluba cum ați covid iar cu ni arana iris urul iar maxurom tundat zaliam subuki pormit ce am putut să agnișnul de ava de bai mitoro bucurep rom narceni maul nebi s-a cum au bevriat arana iris urul iar maxurom ce am gomit că e bicuire bida și el bătuie bizgavataru am darceni problema s-a solo și amitoc Pirbadem ar da garga actualoba. Pirbade auzilebelia dahurul sivceși. Ca itualisinetes. Asta e ce mi-e recomandație. Ca să gebe batoș, dava de bebi axenet. Da, e colaze hșile, trecurți infecționisti, rages mi tromeli dava de bebi, de pe pascovitur periodis mereu, că nu mi s-au oprit tu șeit leba. Ușol, ca că dava de bebi, era ca să cotrebit actualuria, im dava de bebi, scam sau baromel, sa da mi-a sa aux. Tam, kigi, ucui arsebul dava de bebi, scam sau eba, ca să cotrebit cu cine ați lavis, tractis, și am trăit așa. Ceri Twitter, covid sau RSEPS, mi-au orisit Twitter, sacmaut, hrmatema, imitorul COVID-19, am virusis,
brzoli asparezi, uprosorot am virustan, imunuri sistemis brzoli asparezi, zirta gadis lorzovanze, care mostan șemhep lorzovanze, colez de lorzovani, esaris, cucinați la vistracti sau în penii lorzovani, nu ședere vei naclebi apilte bis lorzovani, tavisi sa iertu partid, dar brzoli sunt veli, soret, ai am care moșimidis, adamienis imunuri sistemasa, da, agneșnul virus, șori, samitom, colez imediat zian deba, saral deba, agneșnul veli, da, cartul ei bebit, da, șemgo mim dinariobat, zirta, taris holme, ai am organoebis, ai am lorzovanși mim dinari, sulebe bisahit armodgenil. Garda magisaut, că eu cred că ar se vul da avade bebi, gasa cu trebuie gosis, cu zahta da avade bebi, sneuebis, hodas, hosahis, mercau bebi, nu, diabet, zahara, persoan bob. Da, meore factor, beurikite, neurologiuri da avade bebi, zalian. Și mă distrug, că tot timpul te-ai hlastu, umari, cu asta, zahara, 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 Camerciobat, mă să-l mai văd. Omicroni da mi da stoda, da hlobit hercigura, da anu covid i șemtec da mčam, șrali huela, da elisim șrale. Radkma o da uđa și de kima da minișna purna loba, da izgat de da hutie briscan ma loba și magram. Elisim șrale, da huela, sculau, sculau grzel de ba. E simptome, virat da usrule velia. Când recomandăți, rada mă debiti cu levebi unda gawak e tot tu, anki de guna loba rogur și oțalot rom, aglu pra elisim șale, an, saidan modises elisim șale, tu șegit de atro mama ze mesau. Mea, de marlut, kit Hristuis, da imedi macrom, imit om var dresa acro, a ce il vom met kit hoze gauce pasuhidam, și ați le vista guardat mogam mi vehmarum o sahleobas. Mă ucă că nați l-o vreau gavețit, când ești cu spasul, e mitrom, e mitrom, e ziritari probleme, e mitrom, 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 ეს არის ბრძოლის არენა, ვირუსთან ბრძოლის არენა. Და სწორედ ამიტომ ყველაზე მეტად ზიანდება აღნიშნული მონაკვეთი. Თქვენ როგორც ვატყობთ თქვენი კითხვიდან გავიგეთ თქვენ მადლობა ღმერთს არ გაქვთ სრულად ის სიმპტომები რაც გაცილებით უფრო მძიმედ აისახება, ეს არის აუტანელი ყელის ტკივილი დღეების და კვირების განმავლობაში მიმდინარე, როდესაც ადამიანს არა თუ მარტო ტკივილი, არამედ ხლაპა არ შეუძლია, არამედ აი სუნთქვაში უშლის ხელს. Სამწუხაროდ ეს არის კიდევ ერთი თანდევი მოვლენა აღნიშნული აი ამ კოვიდის ვირუსისთვის დამახასიათებელი და უბრალოდ ძალიან კარგად არიან ინფორმირებული მკურნალი ექიმები, ოჯახის ექიმები აღნიშნულ დაავადებასთან ბრძოლისთვის, იმის გამო რომ მე არ ვიცი კონკრეტულად რა ასხებულობთ, ახლა მე დამატებით არ შემიძლია რა იმე შემოგთავაზოთ, უბრალოდ რომ ვიცოდე ახლა თქვენ რა ღონისძიებებს იყენებთ, შემეძლება კიდევ შესაძლებელია რომ იყოს გარკვეული საშუალებები, რაც შემიძლია შემოგთავაზოთ. Უბრალოდ ეცადეთ რომ მოერიდეთ მშრალ და ცივ ჰაერს, ეცადეთ რომ გაიკეთოთ სხვადასხვა სახის ინჰალაციები, დამარბილებლები, ყელის დამარბილებელი საშუალებები ძალიან კარგია, თქვათ აი გლიცერინის ნაერთები, რომელიც ადგილობრივად შეარბილებს ყელის სიმშრალეს, მინდა უბრალოდ გითხრათ, გაგაფრთხილოთ რომ შეიძლება დღეების განმავლობაში და კვირების განმავლობაში გაგყვეთეს, მხოლოდ დაგამშვიდოთ, რომ აუცილებლად დასრულდება ეს პრობლემა და დაივლის იმედია, რომ უკვალოდ. ესეგებია. ბატონიშოთა, როგორც ცნობილია, ომიკრონის შტამი სიკვდილიანობით არ გამოირჩევა, თუმცა თითქმის ყველა სამედიცინო სექტორის წარმომადგენელი თანხმდება, რომ ინფექციის მიმდინარეობა ინდივიდუალურად აისახება ყველა პაციენტზე. რა შემთხვევაში შეიძლება ომიკრონი გახდეს ადამიანისთვის მომაკვდინებელი? Რომ გვითხრათ. Დიახ. Ისევ და ისევ ის ძირითადი დაავადებები, რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, კონკრეტულად გულ-სისხლძარღვთა დაავადებები. Გულის უკმარისობით მიმდინარე დაავადებები. Დიაბეტი, რომელიც ანგრევს არა მარტო სისხლძარღვოვან სისტემას, არამედ ნევროლოგიას.
და სხვადასხვა სახის ასევე საკმაოდ არასასიამოვნოდ მიმდინარე ქრონიკული დაავადებები. Როდესაც ადამიანის ადამიანში ადამიანთან არსებული აი ეს პრობლემა, ძირითადად დაავადება იმ დონეზეა გართულებული, რომ სულ ერთი ბიძგი ჭირდება, ერთი პატარა მიხმარება ჭირდება ცუდისკენ, რომ უფრო გაუარესდეს, აი სწორედ ამას აკეთებს ომიკრონი, ართულებს სისხლძარღვოვან პრობლემებს, აუარესებს ყველაზე მნიშვნელოვან თქვათ გულის კუნთის და თავის ტვინის სისხლით მომარაგებას, იწვევს გულის უკმარისობის სხვადასხვა ხანგრძლივობით მიმდინარე ვარიანტებს და იწვევს ასევე ნევროლოგიურ საკმაოდ მძიმე გართულებებს, რომ აღარაფერი ვთქვათ ისევ და ისევ კუჭნაწლავის ტრაქტის ტრაქტში დარჩენილ პრობლემებს, რომელიც შეიძლება, რომ შეიძლება კი არა ასე, რომ სასიკვდილო გართულება არ არის, მაგრამ ძალიან არასასიამოვნო მძიმეთ მიმდინარე და ძალიან სერიოზული გართულებებია. აი ბატონიშვილმა კითხვა მოიწერეს, რომ გარდა დადგენილი რეგულაციებისა, თუ არის რაიმე პრევენციული მედიკამენტი, რომ ინფექცია არ შეგხვდესო? ვირუსის საწინააღმდეგოდ მოქმედი ნივთიერება. Სხვა მედიკამენტები არაპირდაპირად მოქმედებს ორგანიზმის სხვადასხვა რეაგირებაზე, თქვათ, რომ ადვილად გადაიტანოს ვირუსი. Მაგრამ პროფილაქტიკური თვალსაზრისით, რომ ვირუსი არ შეხვდეს, არის პირბადე, პირველი, და აი ამ ტიპის მედიკამენტი, რა სახელიც გითხარით მას, პაქსლოვიდი, რომელიც უშუალოდ ვირუსზე ზემოქმედებს, რომელსაც პირველივე ნიშნების შემთხვევაში, ეპიდემიების დროს, ადამიანი ღებულობს პირველი 5 დღის განმავლობაში და 95-15% შემთხვევაში არ შეხვდება, დარჩენილ 4-5% შემთხვევაში შეხვდება, მაგრამ გადაიტანს ძალიან მსუბუქად. Ეს არის რეალური მედიკამენტი. Მხოლოდ არ მიმდევნებია თვალი, არ ვიცი, გაჩნდა საერთოდ მსოფლიო ბაზარზე თუ არ გაჩნდა, არ მაქვს საუბარი საქართველოზე, იმიტომ რომ ვიცი რომ წინას არის გადახდით, ნაყიდი აქვს ამერიკასაც, ინგლისსაც აღნიშნული პრეპარატები, მაგრამ მიაწოდეს თუ არა, თუ ამ ომმა საერთოდ ესეც დაავიწყა, საერთოდ დანარჩენ მსოფლიოს, ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი. Აი ბატონიშვილი, ვაქცინაციაზე რომ ვისაუბროთ, აი თუ შეიძლება რომ მითხრათ, რომ აი თუ თქვა თავიცერი ბუსტერიც, მე არ ვარ ახლა ბუსტერით აცრელი, მაგრამ აი შემდგომ კიდევ როდის უნდა განმეორდეს იმუნიზაცია ჩემი? მაგალითად ახლა კი ძალიან საინტერესო კითხვაა ეს კითხვა, მეც მაქვს ჯერჯერობით სარწმუნო მეცნიერულად დასაბუთებული თქვათ კვლევებით, მე პასუხი ამაზე ვერ ვიპოვე. დიდი ალბათობით არ არის აუცილებელი ეგრეთ წოდებული მეოთხე აცრა ამ ეტაპზე, ბუსტერის შემდგომი აცრა. ჯერ ერთი, იმიტომ რომ იმდენად მაღალი ეფექტურობით აღნიშნულ ვირუსთან დაკავშირებით არსებული თქვათ ვაქცინა აღარ მოქმედებს. მოქმედებს ძალიან სერიოზულად, მაგრამ ეფექტურობა შედარებით შემცირდა. გზაშია უფრო მორგებული ვაქცინა, რომელიც ჯერ არ გამოსულა, რომელიც უშუალოდ კონკრეტულად აი ამ ახალ ვირუსთან უნდა იმოქმედოს, დაკავშირებით უნდა იმოქმედოს. ამიტომ ეს პასუხი ჯერჯერობით, ეს კითხვა პასუხი გაუცემელია. ალბათ ცოტა ხანში გაჩნდება მამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, ამიტომ ბუსტერი ვისაც აქვს გაკეთებული, მშვიდად უნდა იყოთ. არაფერი საგანგაშო არ არის. დიდი ალბათობით თქვენ დაცული ხართ. დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი დაცული ხართ, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ შეხვდათ, ასე ამსუბუქად გადაივლის, როგორც აი ჩვეულებრივად მიმდინარე სეზონური ვირუსი. ეს საერთოდან მათყობინებენ, რომ მაყურებელი ყავს ხაზე, ალბათ კითხვა აქვს თუ დასვით შეკითხვა. გამარჯობათ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, ეფუჩემი ხმა. Да. Кем, გამარჯობა. Первыйში თქვენ ტელევიზიის მაგებოსთან ყველას გიმოცავთ ამას, სულიად საქართველოს და სულიად სოფლიოს გიმოცავთ ამას. მადლობა. მაინტერესებს ესეთი რამ, ანუ ადრე მქონდა დელტა ვირუსი, მერე გადავიტანე ომიკრონი და კიდე გადავიტანე მეორე, ანუ ინფიცირება მომისტო ომიკრონზე. დელტასთან ვირუს ექიმა დაუმეწერა პოსტკოვიდური კვლევა, ეგრეთ წოდებული, ასე ქვია, კატეთი, ისე ქვია, ინფექციების და თამამ მარტო შეხოლებები.
და ეხლა ომიკრონთან დაკავშირებით, პირველ ომიკრონ შემთხვევაში არაფერი არ უთქვია და მეორე ომიკრონ შემთხვევაში არაფერი არ დაურეკიათ და სავარდებულო არის თუ არა და საშიში არის თუ არა ის პოსტკოვიდური პროცესების გართულება, რომელსაც აქვია თქვა დედიმერის პრობლემა, ფილტრების დაზიანება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც მოაქტინებელი შეიძლება იყოს შემდეგ. მადლობა კითხვისთვის. ძალიან საინტერესო კითხვა. თქვენი კითხვა კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს აღნიშნული ვირუსი იმუნიტეტს არ ტოვებს და კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს ვირუსი არამარტო არ გამქრალა, საერთოდ აქტუალობა არ დაუკარგია, ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყოთ. რაც შეეხება დანარჩენს და თქვენი კითხვის დანარჩენ შემადგენელს, კი პასუხებთ, რომ არანაირი დამატებითი კვლევა თუ კლინიკური გამოვლენა არ არის საჭირო არ არის. თუ ადამიანს აქვს სხვა ძირითადი დაავადება, ეს არის შაქრიანი დიაბეტი, თუ აქვს გულის ქრონიკულად მიმდინარე ან სისხლძარღვოვანი პრობლემები, ან თავის ტვინის, ან კუჭ-ნაწლავის პრობლემები, მხოლოდ და მხოლოდ ყურადღება უნდა გამახვილდეს ამ კუთხით, რადგან შესაძლებელია, რომ გაამწავოს აღნიშნული ქრონიკული დაავადებები. სხვა, მათ შორის დედიმერი, მათ შორის ბრმად კომპიუტერული ტომოგრაფია, მათ შორის სხვა კლინიკო-ლაბორატორიული გამოკვლევები, გამოკვლევებში აზერს ვერ ვხედავ, არ არის საჭირო, უნდა გაკეთდეს მხოლოდ და მხოლოდ ის გამოკვლევები, რაც კონკრეტულად შეესაბამება აღნიშნულ დატოვებულ გართულებას. ეს არის ჩემი პასუხი. აი ბავშვებშიც რომ ვისაუბროთ, ბატონაშოთა 16 წლიდან უკვე შეიძლება ხომ იმუნიზაცია, როგორც მოაქვს ინფორმაცია, რომ გვითხრა და რა მოცემულობა გვაქვს თქვენს, თუ გაქვთ ინფორმაცია, რა სტატისტიკა არის საქართველოს? სტატისტიკას სამწუხაროდ არ ვფლობ. ამასაკის ბავშვები ძირითადად მხოლოდ და მხოლოდ იცრებიან თანხლები სერიოზული დაავადებებით, რომელიც გამწვავება შეიძლება გამოიწვიოს აღნიშნულმა ვირუსმა და გაართულოს მდგომარეობა. Და ასეც უნდა იყოს, არ არის აუცილებელი, რომ სრულად მასიურად მოიცვათ ყველა ბავშვი 16 ან 12 წლის ასაკიდან. მხოლოდ უნდა მოხდეს გარკვეულწილად იმ დაავადებების დროს, რომლის გართულებებიც გვაძლევს ძალიან არასასურველ გართულებებს ამ ვირუსით გამოწვეულ სტატისტიკას არ ვფლობ. გასაგებია, პირადი კითხვა მაქვს ბატონიშვილთა, ეს ერთი მაინტერესებს, აი ეს იზოლაციის პერიოდმა რომ დაიწია 6 დღემდე, რეალურად ვირუსი რამდენხანს ცოცხლობს ჩვენ ორგანიზმში და ეს რომ გვითხრათ, რატომ შემცირდა ეს იზოლაციის პერიოდი? იმიტომ რომ საკმაოდ კი, საინტერესოა. საზოგადოებაშიც არის ეს გავრცელებული, დიახ. აღნიშნული პერიოდის შემცირება დამოკიდებულია არა იმაზე, რომ რამდენხანს ცოცხლობს, რამდენხანს არის აქტუალური ჩვენს ორგანიზმში ვირუსი, არამედ ამას განსაზღვრავს, რამდენად ვართ ჩვენ გადამდები სხვისთვის, რამდენად გამოვყოფთ აღნიშნულ ვირუს გარემოში და რამდენად ვარ წარმოადგენთ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით საშიშროებას გარემოსთვის. სწორედ ამიტომ, ნუ დადასტურებულია, რომ 5 მაქსიმუმ 6 დღის შემდეგ ეს ვირუსი ჩება კიდევ დღეების განმავლობაში, მაგრამ იმედია ღრმათ არის ქსოვილებში ჩასული, რომ მათი გამოყოფა ასე ადვილად არ ხდება. მოგვიანებით უფრო მეტად არის სხვადასხვა გზებით, ეს არის თქვათ ფეკალიები და ასე შემდეგ გამოყოფა, რომელიც ეპიდემიური თვალსაზრისით დიდ საშუალებას არ წარმოადგენს. აერწოთვანი გზით, სასუნთქი გზებით ვირუსის გამოყოფა 5-6 დღის შემდეგ პრაქტიკულად აღარ არის. აი ამას განსაზღვრავს, რომ ვირუსი რჩება, 10 დღეს რჩება, შეიძლება 2 კვირაც რჩება, მაგრამ გამოყოფის თვალსაზრისით იგი საშიშროებას აღარ წარმოადგენს. აი სეზონური დათბობა რო დაიწყება უკვე გაზაფხული, ზაფხული მოდის, თუ შემცირდება ვირუსის გავრცელება, თუ აი გვიშველის თუ არა რამეს ეს დათბობა? რა თქმა უნდა შემცირდება, გათბობას აქვს ერთი, დათბობას აქვს ერთი უპირატესობა, რომ ჩვენ აღარა ვართ ჩაკეტილები დახურულ სივრცეში, ვანიავებთ ამ შენობებს, ღია სივრცეში უფრო მეტად ვართ და ამიტომ ვირუსების რაოდენობა, რომელიც შეიძლება შეხვდეს, შესაძლებელია შევისუნთქოთ, ასე ვთქვათ, შესაძლებელია არ იყოს იმ რაოდენობის იმდენაც საკმარისი იმისთვის, რომ გამოიწვიოს დაავადება. ამიტომ ყველა შემთხვევაში რო არ გაქრება ეს დანამდვილებით ვიცი, მაგრამ რო შემცირდება, ესეც, ნუ მცირდება კიდეც და ესეც ფაქტია. აი საერთოდან მატყობინებენ რომ მაყურებელი ახაზე, თუ შეიძლება გამარჯობა, დასვით შეკითხვა. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, დასვით შეკითხვა, გამარჯობა. ისმის ჩემი ხმა? დიახ. გისმენთ? დიახ. ისიც კითხვა მაქვს ორი, თუ შეიძლება. ერთი არის ანტიბიოტიკების მიღება.
ხდება, როდესაც ვირუსი უკვე შეგვხვდება და გართულდება ხვერით და მაღალი სიცხით, აზრთა სხვადასხვაობა არსებობს, ძირითადად ექიმს არ მიმართავენ ხოლმე, ისე იღებენ თვითონ თვითნებურად შეიძლება ითქვას ამან გაგვერდული გართულებები შეიძლება გამოიწვიოს და მეორე სეზონური გრიპსაც მიაღწევო მალამო რამდენად ეფექტურად მოქმედებს იმ შემთხვევაში, რომ ჩვენ წინასწარ ავიციოთ ვირუსის შეხვედრა. Მადლობა შეკითხვისთვის. უსერიოზულესი კითხვა. Და პასუხი ცალსახა ჩემ განყოვილ შემთხვევაში. Არც ერთი ანტიბიოტიკი კონკრეტულად ვირუსზე არ მოქმედებს. Ამას მტკიცებითი სახით, სახელის ნიშნით ვამბობ. Ეს არის ჩემი როგორც ერთი ექიმის აზრი. Მხოლოდ შესაძლებელია ვირუსის შეხვედრის პერიოდში ადამიანს კონდეს სხვადასხვა სახის ინფექციური სხვადასხვა სახის სხვადასხვა ფორმის დაავადება. Ბაქტერიებით გამოწვეული, რომელსაც ჭირდება ანტიბიოტიკი, ისედაც ვირუსი იქნება თუ არ იქნება. ვირუსი იმუნურ სისტემას საკმაოდ ასუსტებს ამ ფონზე არსებული გინდათ სუსტად მიმდინარე თანხლები ბაქტერიული ინფექცია თავს იჩენს და შესაძლებელია რომ ანტიბიოტიკის დანიშნა საჭირო გახდეს თქვათ ნებისმიერ მომენტში ნებისმიერ დღეს ამ ვირუსის არსებობის დროს, მაგრამ არა ვირუსის საწინააღმდეგოდ, არამედ აი ამ ბაქტერიების საწინააღმდეგოდ. ბრმად, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ვირუსი შეხვდა ადამიანს და ადამიანმა დაიწყოს მეზობლის რჩევით, აფთიაქარის რჩევით, თუნდაც დიდი პატივისცემის მიუხედავად ზოგიერთი ჩემი კოლეგის რჩევით, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ეს არის გაუმართლებელი, მე გეტყვით, ეს არის სამედიცინო გარკვეული დანაშაულიც კი, არა იმის თვალსაზრისით, რომ ექიმმა რაღაც კატასტროფა ჩაიდინა, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ დღესდღეობით ექიმები და თქვენ მოსახლეობა სულ ყველანი ვრჩებით, შიშველი ხელებით მომავალში არსებული მიკრობების წინააღმდეგ ბრძოლაში, რადგან არსებული ბაქტერიებთან ბრძოლის საშუალება ყველაზე მთავარი, ეს არის ანტიბიოტიკების რაოდენობა. ახალი აღარ არის ბაზარზე, მათ შესწავლას და აღმოჩენას ჭირდება ათეული წლები და ვეღარც მოდის ახალი. არსებულთან ხდება ადაპტაცია აღნიშნული მიკრობების და ჩვენ უძლურები ვართ, რომ ჩვეულებრივ ბანალურ ინფექციებსაც კი უმკურნალოდ იმ არსენალით ანტიბიოტიკებით, რაც დღეს არსებობს. Უბრალოდ გაგახსენებთ, რომ პენიცილინს კი უმძიმეს პნევმონიებს თავის დასაწყის ასპარეზზე შემოსვლის პერიოდში, სულ მაგალითად ვთქვათ, რამდენიმე ასეული ათასი, ერთი მილიონი ერთეული პენიცილინი შველოდა. Ეხლა პენიცილინის სასაცილოც არის, 2-3 დაავადებაა დარჩენილი, რომელზედაც პენიცილინი რეაგირებს და ისიც პრაქტიკულად პენიცილინის აბაზანები უნდა მიიღოს ადამიანმა. ასევეა სხვა ანტიბიოტიკებთანაც. მე როგორც ინფექციონისტი, მე მინდა უბრალოდ აი გთხოვოთ და გირჩიოთ. ჩემი ტელეფონი ღიაა ყველასთვის. თუ მზათვარ ნებისმიერ დროს კითხვებზე პასუხი გაგცეთ ტელეფონით დღეღამის ნებისმიერ დროს და შემიძლია გირჩიოთ რა მომენტში უნდა მიიღოთ ანტიბიოტიკი და რა მომენტში არ უნდა მიიღოთ. იმიტომ რომ მე არამარტო ამ პრობლემის გამო, რაც ახლა გითხარით, რომ ანტიბიოტიკებისგან პრაქტიკულად ჩვენ ვიცლებით და შიშველი ხელებით ვიქნებით ხვალ ზეკ არსებული სხვა ინფექციების წინააღმდეგ, ჩვენ ბრძოლის სხვა საშუალებები არ გვაქვს, არამედ იმიტომაც, რომ ეს ანტიბიოტიკები არასწორად დანიშნულ შემთხვევაში ტოვებს აუარებელ და ხანგრძლივად მიმდინარე არასასურველ არასასურველ გართულებებს, რომელსაც ვერევით და ვეღარ ვერევით. ეს არის ძალიან ცუდი ბრძოლა, როდესაც ვირუსებთან ბრძოლის დროს ვიყენებთ იმას, რასაც არ უნდა ვიყენებდეთ და ვიჭრით იმ ტოტს, რაზედაც ხედავთ. სხვა ინფექციებთან ბრძოლისთვის. Ია ბატონაშოთა, თქვენ ხართ ინფექციონისტი და ხშირად ინფექციური დაავადებები ხდება. აი მაინტერესებს, როდესაც ინფექციური დაავადებებია სხვები და არა კოვიდი და ამ დროს ადამიანს კოვიდი ემართება. როგორ ხდება მკურნალობა? გრძელდება თუ არა ამ ინფექციაზე მკურნალობა და არის თუ არა საშიში ამ? რა თქმა უნდა, მე გამომხსენ ახლა გამახსენდა კიდე მეორე კითხვა იყო მგონი გრიპის მალამო. მე ვერ ხვდები გრიპის მალამო როგორც ასეთი არ არსებობს, ნამდვილად დამერწმუნოთ. თუ თქვენ ამაში გულისხმთ აი ვიეტნამის ბალზამის ტიპის ის ან ნუ სხვადასხვა სახის უშუალოდ გრიპის საწინააღმდეგოდ, გრიპის ვირუსის საწინააღმდეგოდ არსებული მალამო არ არსებობს. გრიპის ვირუსის საწინააღმდეგოდ არსებობს ჩვეულებრივი
antigripozuli medicamenti, isevi rogorc aiam covidis atsinaagvdegot, romelis gripis dasatskishive shegizliat miigot da gripi ubravlot ar shekhvdebat, magra malamoebi ar vits, chemtvis ara itsnobili, amito ra malamozea saubari ar vitsi. Ra cheheba tken kitvas, stori kitva praktikulat igive kutkhit aris, rats tsina kitva იყო, რომ არსებული დაავადების მკურნალობა, ეს იქნება ინფექციური თუ არაინფექციური, ქრონიკულად მიმდინარე სხვადასხვა არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეჩერდეს, არ უნდა შეწყდეს, პირიქით უნდა გაძლიერდეს ყურადღება, რომ დამატებულმა COVID-მა ამ ვირუსმა არ გამოიწვიოს არსებული დაავადების გართულება, გამწვავება, გაუარესება, მდგომარეობა, ამიტომ არათუ არ უნდა შეჩერდეს, უნდა გაძლიერდეს ყურადღება და შესაბამისად უნდა გაძლიერდეს საჭიროების შემთხვევაში მკურნალობაც. ესეგები აი, ორსულებშიც რომ გითხრათ, იმუნიზაცია როცა მიმდინარეობს, აი, ბავშვი რამდენად იღებს ამ ანტისხეულებს დედისგან და რამდენად შეიძლება რომ უსაფრთხოდ დაიბადოს. ახლა ძალიან მტკივნეული თემაა, ძალიან მტკივნეული მაგალითები ქონდა წინ, როდესაც სამწუხაროდ უმძიმესი ჯერ ადამიანის სიკვდილი, ამაზე დიდი ტრაგედია მე არ ვიცი და მით უმეტეს ფეხმძიმე ახალგაზრდა გოგონების გარდაცვალება ორსულობის პერიოდში აღნიშნული ვირუსით. ეს არის, ნუ არ ვიცი, ანუ ამაზე მძიმე მე მგონი არ არსებობს ადამიანებისთვის. Და ამ სტატისტიკამაც უბრალოდ აჩვენა, რომ გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში კი არა, პრაქტიკულად სუფთად გამოვიდნენ აღნიშნული ვირუსიდან აცრილი ორსულები და არავითარი გართულება ბავშვებში და უფრო მეტსაც გეტყვით გარკვეული დაცულობა ანტისხეულებით დაცულობა ამ ახალშობილებს ჰქონდათ, იმიტომ რომ ბევრი ფაქტორით გადადის ეს ანტისხეულები, როგორც დედის რძით, მეძუძურების პერიოდში, ასევე მუცლადყოფნის პერიოდში. ამიტომ აქტუალობას ეს არ კარგავს, ორსული ჯობია იქნას აცრილი. Nu, ațrează meu că ți-am găsit sau pe riti, rogor de la naire. Ca să gebe, să ai terenul meu, copil, ma urabeli, ca asta, șeit, leba, da, sui, șeit, ca tu ai bine, da, bine, terci, hart. Kismet? Mă găsesc, am bine, da, sau pe tine. Mă duc la am șeit, să vă mulțumesc. Am șeit, da, găsesc, șeit, ca. Ismiș, ce mi-a făcut? Ismiș, ce mi-a კი, ისმის. Მადლობა, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Კითხვა მაქვს ასეთი, ნუ დღევანდელი თანამედროვეობა რასაკვირველია შეიცვალა და შეიძლება ბევრი რამ რაც ადრე მუშაობდა ახლა არ მუშაობს, თუ განსხვავებული მიდგომებია, მაგრამ მაინც მაინტერესებს სპეციალისტისგან აი ასეთი რამ მოვიმინოთ, რომ მიხვდეთ, რომ სპეციალისტი და არასპეციალისტი დღესდღეობით დაობს ამის შესახებ. Არის ესეთი ფრაზა, რომ პანდემიის დროს აცრები რეკომენდირებული არ იყო ზოგადად, და არ ხდებოდა ზოგადად. Და აი ამ ფრაზას აქვს თუ არა არსებობის უფლება, საიდან მიმდინარეობს, არის თუ არა ახლა ეს სადავო, რასაკვირველია დღეს არ არის სადავო, ჩვენ აცრილები ვართ, მაგრამ აცრილებთა შორისაც არის ხოლმე აი ეს თემები, განსახილველი, იქნებ განგვიმართოთ, აი ეს იყოს გავსი მისკომა, მადლობა. Mădlova. Mădlova, კითხვისთვის არა მარტო კარგი კითხვა, არამედ ძალიან ჭკვიანური კითხვაა. Ამაზე მქონდა კიდევ გავიხსენებ. Გავიხსენოთ პატრონთან. Კი, საუბრები მქონდა ამასთან დაკავშირებით. Აცრას აქვს ორი ასპექტი. Აცრა პანდემიის შესაჩერებლად და აცრა ადამიანის გადასარჩენად. Pandemia și s-a cerut la მუშაობს holdom, holdom, შემთხვევაში, როდესაც მასიურად ძალიან მოკლე დროში ერთბაშად აიცრება ადამიანთა და პოპულაციის უდიდესი ნაწილი. Მაშინ შესაძლებელია პანდემია გაჩერდეს. Იმ შემთხვევაში, თუ ეს დროში გაიწელება და როგორც მოხდა დროში გაიწელა, პანდემიას აცრა ვერ შეაჩერებს. Რჩება მეორე ასპექტი, ეს არის ადამიანების თვითონ გადარჩენა ამ აცრით. Და გარკვეულწილად რაოდენობის შემცირება, რომ არ გადაიტვირთოს სამედიცინო დაწესებულებები და ერთბაშად დიდი რაოდენობა არ მიაწყდეს, არ მივიდეს, მიმართვიანობა არ გაიზარდოს, როდესაც კოლაფსი შეიძლება მოხდეს მომსახურებაში სამედიცინო სფეროს მხრივ. აი ეს შემიძლია გითხრათ, ამიტომ აცრას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, მაგრამ პანდემიის შესაჩერებლად როგორც ირკვევა, შესაძლებელია თქვენ კითხვაში არის გარკვეულწილად ის ნიუანსი, რომ ჯობი ადამიანს შეხვდეს და იმუნიტეტი დატოვოს. Ხო, კარგად ხედავთ სტატისტიკას, კარგად ეცნობით ღიას უ ყველაფერი, რომ ეს დაავადება იმუნიტეტს არ
ტოვებს. ამიტომ არც ესა ყოფილა გამოსავალი, რომ შეხვდება ადამიანს, უბრალოდ გადაიტანს და იმუნიტეტს დატოვებს. შეხვდება ერთხელ, შეხვდება მეორე, შეხვდება მესამე და არ ვიცით რამდენ ხანს გაგრძელდება ეს. ასე რომ ჯობია რომ ინდივიდუალურ დონეზე მაინც გაუფრთხილდეთ საკუთართავს, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. აი, ბოლო კითხვა მექნება და უკვე დროც იწურება ბატონო შოთა. გაზაფხული, სადაც ნაზამთრალი ორგანიზმის გამოფიტვის დროა ჩვენ ენაზე რომ თქვათ. Რას გირჩევთ, როგორ გავიუმჯობესოთ იმუნური სისტემა? მედიკამენტები ჩავრთოთ, მივიღოთ ხილი თუ როგორ იქნება თქვენი რჩევები და მაყურებელსაც შეიძლება? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ძირითადად აქ ვიტამინებზეა საუბარი, როდესაც ზამთრის პირობებში, ზამთრის რაციონში ვიტამინების რაოდენობა შედარებით ნაკლებია. სამწუხაროდ, ერთადერთ წყარო არის ხოლმე ბუნებრივად მიღებულ საკვებში, ეს არის მცენარეული სახის, ბოსტნეულში ძირითადად. მაგალითად, ვაშლი აზრს კარგავს, იმიტომ რომ ვაშლი შენახვის პერიოდში უდიდეს ნაწილს ვიტამინებისას ვერ ინარჩუნებს. სწორედ ამიტომ, ნუ არის ბევრი ფაქტორი, ამიტომ შესაძლებელია, რომ გარდა გარკვეული, თქვათ, აი ვიტამინებით მდიდარი საკვებით რაციონის გამრავალფეროვნებისა, შესაძლებელია იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს მოწყვლადი ჯგუფები. აქ არის ბავშვები, აქ არის სხვადასხვა ასევე დაავადებით მიმდინარე ასაკიანი ადამიანები და იმ დაავადებების ან იმ სიტუაციების დროს, როდესაც ადამიანს უჭირს ვიტამინების მიღება, შეწოვა, ამ დროს აუცილებლად უნდა დაინიშნოს დამატებით გარედან მისაღები ვიტამინები. უმჯობესია დიდ უმეტეს შემთხვევაში ეს იყოს დასალევი ვიტამინები მთელი რიგი მექანიზმების დროს. ადამიანი ზოგიერთ ვიტამინს ვერ გამოიმუშავებს, აი C ვიტამინს ვერ გამოიმუშავებს ადამიანი არცერთ შემთხვევაში, აუცილებელია რომ C ვიტამინის გარკვეული რაოდენობა მუდმივად მივიღოთ იმ პროდუქტებიდან, რაშიც ჭარბად არის ეს დიდი რაოდენობით არის. ასევე არის ვთქვათ, ასევე B ჯგუფის ვიტამინები, რომლებიც ბევრია ვთქვათ ხორცში, გარდა ბოსტნეულისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ გაზაფხულზე ჯობია რომ განსაკუთრებით მოწყვლად ჯგუფებში, მოწყვლად ასაკობრივ ჯგუფებში მივიღოთ ხელოვნურად ვიტამინები. ბატონო შოთა, აი საეთერდან მატყობინებენ, რომ ბოლო სტუმარი ყავს ხაზზე. კი ბატონო. დასვით შეკითხვა, გამარჯობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, დასვით შეკითხვა. მოგესალმებით ბატონო შოთა, მე ესეთი კითხვა მაქვს, მინდა შევეხო მესენჯერულ RNA ვაქცინებს და როდესაც ადამიანის ორგანიზმში შეყავს მესენჯერული RNA-ი, რომ მოახდინოს იმუნიტეტის ჩამოყალიბება, ანუ შექმნას ტოქსინის სპაიკცილა და ჩვენი იმუნური სისტემა ინელებს ამას, ხომ არ გამოიწვევს ეს აუტოიმუნურ დაავადებებს? მადლობა. მადლობა შეკითხვის. ხო. კი, საინტერესო კითხვაა და ხმაზე ვიცანი, ეს არის ძალიან ექსპერტული ახალგაზრდა. ძალიან აქტიურად დაინტერესებულია ჩართული, არა მარტო ამ სფეროში, მომავალი ჩემი კოლეგა იმედი მაქვს, რომ ძალიან პოპულარული შემდგომში და წარმატება მინდა გისურვო. უბრალოდ გეტყვი, რომ ერთი ნოდუსი არსებობს. ზოგადად, ძალიან მოკლედ გეტყვით, ეს არ არის საეთერო სასაუბრო თემა. ზოგადად აუტოიმუნური დაავადება არ ნიშნავს, რომ აუტოიმუნური დაავადება ვრცელდება, ყველაფერს მოიცავს. რა კი ადამიანს აქვს თქვათ ერთი სახის, მაგალითად აუტოიმუნური, მაგალითად არსებობს ჩიყვის, აუტოიმუნური ჩიყვი. ეს არ ნიშნავს, რომ იმას აუტოიმუნური თქვათ მიოკარდიტი განუვითარდება. ალერგია აქვს ადამიანს, მაგალითად რაღაცის მიმართ, ხო, მცენარეების მიმართ. ეს არ ნიშნავს, რომ ის ალერგიულია ყველაფერზე. ადამიანის იმუნური პასუხი არის კონკრეტულად მიმართული ერთი ფორმისკენ. შესაძლებელია, რომ აი ეს კითხვის დროს სწორედ აღნიშნული სიტუაციამ გამოიწვიოს გარკვეული იმუნური ძვრები, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ავტოიმუნური ფონი დატოვოს და ადამიანი გახდეს ავტოიმუნური დაავადებების სადმე მიდრეკილი, ან ზოგადად ჩამოყალიბდეს არა ავტოიმუნური, არამედ საერთოდ იმუნური უკმარისობა. არსებობს რაღაც ნიუანსები, მე ვიცი საითკენაც არის ეს კითხვა. ეხლა ამაზე სასაუბრო აქ არ არის, ეს ცოტა უფრო განხილვის თემაა ისეთ აკადემიურ დონეზე, მაგრამ არც იმუნური უკმარისობა ან ალერგიული ფონს ზოგადად არ იწვევს. შესაძლებელია ერთი კონკრეტული რაღაცა, თქვათ
alergiis gamtsaveba gamoiqios, erti konkretuli ragatsa tvkat igive im tsilis mimart gamoiqios autoimmunuri martski alergiuli artski autoimmunuri arkvia, magram zogadat autoimmunur fons artsulis, autoimmunur midrekilebas arachens, amashi dartsunebit minda kitkhra da ase ro es sakitkhi am doneze gadaçpetelia. Imi sikit ra niuansebit sari da rasats gulisqmob. Magaze tsarke visaubrot. Chveni saubris dro tsamoitura batona shot augrmesi madloba gadatsemashi stvrobistvis. Me gadatsemobebit. Zarmatebas kisurot. Madloba. Amit rubrika pasuxobs ekimi dasrulda shegaxsedebt rom regionul mauqebelta alianssi adgilobrivi televiziebis chartulobit orshabatidan paraskebis chatvlit tavazobt gadatsemas pasuxobs ekimi mosakhleobis shekitkhobs pirdapir etershi sabeditsino sferos kvalifitsiuri tsarmomadgeneli pasuxobs gadatsemashi ekimebis da epidemiologebis chartulobas demnilta shromis jamtelobisa da sotsialuri datsvis saministro da sakartvelos mtavrobis administratsiis regionebtan urtiertobis departamenti uzrunvelqobs me moval shekhvedramde gemshidobebit nakhvamdis Analizăm, vezi, pasuhobs, ekimi.